Sami dres Sundance-ის კინოფესტივალის გამარჯვებულის გამოვლენამდე სამ ნომინაციაში Andrei Nekrasov-ის რუსულის გაკვეთილებიც არის წარდგენილი. Რუსი რეჟისორი საუკეთესო დოკუმენტური ფილმის წოდებისთვის მაყურებელთა პრიზისა და კინემატოგრაფიის პრიზის მოსაპოვებლად იბრძოლებს. Ფილმი უკვე აჩვენეს ფესტივალის მონაწილეებს ნამუშევარი, რომელიც Andrei Nekrasov-მა და მისმა მეუღლემ Olga Gonskaya-მ გადაიღეს ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში მიმდინარე მოვლენებსა და რუსეთ-საქართველოს ომს ასახავს. Ფილმმა მაყურებლის განსაკუთრებული ინტერესი გამოიწვია, რის გამოც ჩვენების დასრულებისთანავე Nekrasov-tan kitkva pasukhis rejimshi dialogi moeqo. Kivneuli iqo am filmze mushaoba, es ar iqo advili. Mikharia tu satkmeli tkvenamde moitane. Madloba minda utkhra kartul mkhares da titoeul adamians, romelis rusulis gakvetilebis gadagebashi mekhmareboda. Ძალიან ადამიანური, ემოციური ისტორიაა. ეს არის გაკვეთილები ყველასთვის. Ძალიან ცოტა ვიცოდი რუსეთ-საქართველოს ომზე და ფილმის ნახვის შემდეგ ბევრი ინფორმაცია მივიღე. Არაჩვეულებრივი ნამუშევარია. Ეს ფილმი ყველამ უნდა ნახოს.